გადმოვედით სტუდიაში. გია, გიორგი. Მადლობა კიდევ ერთხელ. Gia, ძალიან ცოტა დრო დარჩა არჩევნებამდე, სამი კვირა, არ ვიცი. Რამდენად, ნუ გახურდა ცოტა სიტუაცია, გახარიამ რაღაცა თავისი სიტყვა თქვა, ანუ თბილისი გახდა უფრო საინტერესო, ადრე იყო მოსაწყენი, არ იყო აქ რაღაც ისეთი ბრძოლის ველი. Როგორ ფიქრობთ ეს შემდეგი სამი კვირა, როგორი იქნება? Ioriș, kidev ertkhel mogesalmobit, madloba moțoevisvis mogesalmobit kontsparemaqurebels. Me dagetanxvebit Georgi Gakharias shemosla Tbilisistvis brzolashi iqo ragats arvitsi ragats dramatizmis shemomtani ashkarad kham ver vitqvi rom ais damais vtkhat rots mosatsqenad midioda kho magram nu akhali dinamika mis ashkarad da met dramatizmi shezina kho Tbilisis meris sakitkhi bevrad upro didi kitkhis kvesh darcha da უმეტესობა ალბათ ვიხრებით იმისკენ რომ პირველ ტურში ალბათ გამარჯვებული ვერ გამოვლინდება და პრაქტიკულად მეორე ტური გარანტირებულია. Ახლა ეს ხო ეს შემოიტანა პრინციპში გიორგი გახარიას. ზოგადად ეს გიორგი გახარიას ფაქტორი საინტერესო ფაქტორია ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ მისმა გადადგომამ გამოიწვია კიდევ უფრო დიდი კრიზისი, უფრო სწორად გააღრმავა თუ რა ვიცი ახალი შეზინა ხო ბიძგი იმ კრიზისს რომელიც არსებობდა და ახლა კიდევ რომ შარდის ანალიზი უნდა ჩააბაროს ნარკოტიკებზე. ხო ეს რაღაცა ცოტა ა ისეთი ხდება, რაც ჩვენ არ ვიცით, რაღაცას ერთჩის გახარიას და გახარიამას დღეს თქვა, რომ აი ნარკოტიკებზეო ტესტს არ ჩავიტარებო, მაგრამ საინტერესო რაღაცებს ვიტყვიო. ხო, ისე მე რაც რაღაც ისეთი იციან ერთმანეთზე, ამათ რომ ჩვენ არ ვიცით და რაღაცებს მიანიშნებენ. ხო, თქვენი კითხვა იყო, აი ბოლოს ამ კვირაში რას ელოდებოდეთ? ბოლოს ამ კვირაში წესით უნდა ველოდოთ, აი თუ კი რაიმე სიბინძურე გვინახავს მანამდე წინა საარჩევნო კამპანიების დროს, ალბათ კიდევ თავიდან ამოატივტივებენ ალბათ ყველაფერს. გავიგებთ კალაძის და გახარიას შესახებ ერთმანეთისგან. ხო? ხო, არ ვიცი, იცი რა. ჩვენ შეგვიძლია ასე ვისხდეთ და ვუყუროთ შორიდან. პარტიის 72 სერიას იღებენ, ოღონდ გახარიას როლში. ხო, მიშასთან ერთად ის არის და აი ამ ქვეყნის და ამ ჩვენი დემოკრატიის უბედურება ის არის, რომ აი ესეთ რაღაცეებზე ვწდებით და ამან შეიძლება განაპირობოს ამორჩევლის მხრიდან არჩევანის გაკეთება. არა მნიშვნელოვანმა თქვა პოლიტიკურმა საკითხებმა, არა იმ საკითხება, რომელიც მართლა ეხება იმ ამორჩეველს, რომელიც აი რაღაცა ჭორის და აი ამ უბინძურესი სანახაობის მიხედვით შეიძლება იღებდეს გადაწყვეტილებას. ჩვენ მოლოდინი ასეთი არ. ერთი აქამდე პრინციპში ოპოზიციის კამპანია ჩვენ მაინცდამაინც არც გვინახავს, ხო, უკვე კანდიდატების წარდგენა იყო. კამპანია, როცა პრინციპში ღარიბაშვილმა თვითონ დაგვანახა მთელი ზაფხულის განმავლობაში, რომ სიცოცხლის საკითხია. გზაჯვარედინია, არჩევა საგარეო კურსის საკითხია და გადარჩენის საკითხია. ამ ხელისუფლების ყოფნა არ ყოფნა ხელისუფლების პრინციპში მთელი ზაფხული ოპოზიციის საქმე გააკეთა ღარიბაშვილმა, ხო? დასავლეთ ერთობა გაიმუჭა, მაგას ვერ უყურე ოპოზიციის საქმე გააკეთა, ოპოზიციის საქმე დიდწილად მაინც ოპოზიციას აქვს გასაკეთებელი. უბრალოდ ღარიბაშვილს რომ არ გაეკეთებინა ეს, ხო? ჩვენ თვითონ ცოტა აი ცოტა რაღაცა აგონიერი არსებები ვართ ადამიანები და რაღაც აი მინიმალური საბაზისო ლოგიკა ხო არსებობს. ამ არჩევნებიდან 2024 წლამდე მეტი არჩევნები არ არის. არის პრეზიდენტის არჩევნები, რომელსაც ხმოსნები ისე ხშირად გაიძახის ამას ღარიბაშვილი, რომ მე მგონი ხალხი დაფიქრდება და არავის არ აწყობს. მათ შორის ოცნების სამომრჩეველს ძალიან არ აწყობს სამ წელი არჩევნები და არიქნება. არა, საბოლოო ჯამში ოცნების სამომრჩეველი მაინც ჩამოყალიბდა ისეთ ამომრჩევლად, რომელსაც აი რაც არ უნდა გააკეთოს ოცნებამ, ხო, მაინც აძლევს ხმას, ხო, ახლა მეტი რაღა უნდა გააკეთოს. საქართველოს უახლეს ისტორიაში მსგავსი რამ არ გვინახავს. არ გვინახავს 30 წლის დამოუკიდებლობის მანძილზე, რომ მსგავსი კრიტიკა ყოფილიყოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. არ გვინახავს, რომ ფაქტობრივად უფასო ფულზე
uari etcuat. Arguina xausro, țoeni saerta șorisu partnere bis critica opilicos, xeli suplebis aromat ganelta, xridan. Ese gii, han marjoina, han marxena locashi. Ise ulat uneben, han vin ulat uneb. Zamasas guaks miștuneloba. Ru arvitsit saerto des xalchi, ru ararsebodes bizina. Ioanishuli saerto dar guetsodine boda, am xalchis arseboba. Ho, abisai, scuara unda garake tosro amurcheveli, da picte simazerom. Şemdegi samitlis ganmolobash. Sakartveloshi moxteba. Autoritarismul consolidarea, moxteba totalitarismul s-a setat cu bazele elemente bis, ce cemente ba, ce betone ba, ori ata sosda otxel suco zalian guiani. Anu este aici nehamu pe cea mai rogorcans. Albi am așteptat cu cei, orice întreaj, mi-a seu xedat, albat Georgi s-a seu xedat. Sabuloda cordeba, Europoli da Euroatlanticuri gzidan gada xeva. Da, ჩვენ უპრომეტად დაუახლოვდებით ზოგიერთ ავტორიტარულ რეჟიმს და ეს ზოგიერთი ავტორიტარული რეჟიმი არ იქნება 900 იქნება იქიდან და ოკეანის გადაღმიდან. Სამეზობლოში იქნება ის ავტორიტარული რეჟიმი, რომლის ორბიტაზეც უცებ აღმოჩნდება. Ჩართულობა და დაკვირობა დასავლეთის მხრიდან არის ძალიან აქტიური, აი უკვე მისიები მუშაობენ და ძალიან დიდი დაკვირობა იქნება. Რას ნიშნავს ეს კია? Ucave are ragața tipis dar voi vedea ce am văzut იგივე ოპოზიციის მხრიდან ცვიცით ისინი ლაპარაკობენ ხოლმე მაგალითად ჩემთან რომ ადრე თუ არ ქონდა ეს ყოველდღიური ურთიერთობა ეუთოსთან მაგალითად და ბოლოს მიდიოდა იქ რაღაც დასკვნები ახლა უკვე გვაქვს რაღაცა ცხელი ხაზივით გახსნილი და ყოველდღიურ დარღვევებს ვაწვით მათ უკვე არის მისია ჩამოსული მეც ქონდა შეხვედრა მედიასაც ხვდებიან ანუ ძალიან ჩართულობაა უკვე წინასწარ რას ნიშნავს ეს Și pentru că sănăm am kitvas de gada usilvat gata sunt pasus, mânăm de Georgis, rasat Georgi am udat ისრომ გავაგრძელოთ, რა, s-a interesat rahatsa tkva Georgi, anu, წარმოიდგინეთ, ქართული ოცნება, როგორ ეპყრობა საკუთარ ამორჩეველს, ხო, anu, თავისი ამორჩეველი გონია ბრიყვი და პრინციპში აქვს ამას რაღაცა საფუძველი ხო ამორჩეველი რომელიც ჩვეულებრივ იღებს იმას რომ მათი მართლა ძალიან ცუდი კატასტროფული დანაშაულებრივი მართვის შედეგად გვეხოცება ამდენი ადამიანი ქვეყანაში ხო თუ ამას ჩვეულებრივ ჭამს ჩვენი ამორჩეველი მაშინ იმასაც შეჭამს რომ შეიძლება ვაქციო ქუთაისის ტორპედო შეიძლება გახდეს ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული აი რამდენად შეურაცხყოფელია ჩვენი თანამოქალაქეებისთვის Romelicat filmi arunci, spuneam, Mironovi tamoșob, sadat abole, ceadrac se tamoșe, bărti, ormoc, sadat mi-a zdat, e ubnebaru, patara kalaki, vasiuki, rogor gahteba, rogor gahteba, planeta tașoris, ceadracis, asta e deda kalaki. Ai da, ahlovit, e gambaujari, kutaisi torpedo sambau. Ramdenad dar unde am igaștit. Umla picrop de roi, șeni amorceveli, saier tot ar azromneps, saier tot ar picrops, parasavit, rasat, suetru, imaz gaak etebs da, gamon coeba, ho, ai ramdenad ce urat opelia, sakutari amorceveli spis, schada schada gila, schada schada imaz izlevia, ho, gustaușit turist, avitare, ne sadu na gana, avitare, ne sadu na gana, avitare, ne sadu na gana, me șahte, romelic, hovel dre, chadis, șahtași, Da, ყოველ დღე არიცი იმ შახტიდან ამოვა თუ არა ცოცხალი. Anu ადამიანი რომელიც ყოველ დღე თვალებში უყურებს სიკვდილს, ის ადამიანი თურმე პრემიერ-მინისტრს ეუბნება რომ ტურიზმი განმავითარებინე იმაში, რა ქვია, ტყიბულშიო, ხო? Anu ყოველ დღე რო სიკვდილს ხვდება ის ადამიანი თურმე პრემიერ-მინისტრს ელაპარაკება ტურიზმზე, ხო? Აი, ხო არიო, აი რაღაცა ლიმიტი ხო შეიძლება ქონდეს ტურისა, აქ ლიმიტი არ არის. Რაც შეიძლება დიდი ტყუილები უნდა თქვან, რომ ის უნდა იყოს იმდენად გამაოგნებელი ტყუილი, რომ გახდეს დამაჯერებელი. Კი ბატონო, უბრალოდ მოხდა ისეთი ამბრო, ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც ცოტა დაღალა ყველა, მე მგონი. Hotnebam da, modi vila paracuti, ma zei da savletis tu israsni, stau se sa cevnebi, des tako iru e bač artuloba tu. Rad sam ha, unda avniš notisrom, am se spaši, zeluadijani misijebi aris, sa kartuloši, anu zeluadijani sadam iru bilo misijebi, rad skargija.
Amam drăulat, dasavleti, mengoni, atsnobierebs, imșestomebs, romelic, manam de daușua, sua, arcemnetan, imartebaș. Gansa gutrabit, orietas trametizli, sa prezidentul arcemnebidat, inacel sa parlamentul arcemnebidros, imitorom. Ais ragața, ragața, țarmo udgeneli, țarmo udgenela daguirahsnili, ceva, sarari marto gagalbeba, zalmumreoba, pirda pirhoda, idua. Garibi da ara informirebuli, amomrčevlis. Ees, iceba 2018-ის საპრეზიდენტო არჩევნებიდან. Ისაპატიეს 20-20-ის არჩევნებიც რაღაცნაირად მაინც მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, ეპატიათ. Ამ შემთხვევაში ეს არ მოხდება. Რას ნიშნავს გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიების აკყოფნა? Საკმარისია ამ სადამკვირვებლო მისიებმა თქვან, რომ არჩევნები არ ჩატარდა სამართლიანად, თავისუფლად და დემოკრატიულად. Გარწმუნებთ, რომ მეორე დღესვე საქართველოსი სიტუაცია იცვლება. Დღეს რაზე იცვლება? Ჩვენ ხომ მივეჩვიეთ იმას, რომ დასავლეთი რაღაცას იტყვის, მერე კობახიძე გამოვა და იტყვის, რომ იცი რა, თქვენ რა იცით, მასე არ არის, ვინ კითხავს დასავლეთს. დაახლოებით ასეთი რიტორიკა. Ანუ კობახიძე დღეს ამბობს, რომ კობახიძე კიდე გამოვა და იტყვის მერე, რომ თქვენ ნაცებისგან მოსყიდულო ეუთოს დამკვირვებლებო მაგალითად. ხო, ნუ ეს იქნება უკვე პირდაპირ, ასე ვთქვათ, პირდაპირ წასვლა ეუთოს და მთლიანად ცივილიზებული სამყაროს. Ნაუდა რომელიც ქართულ ოცნება არა ბეწავა გეტყვით თუ წავა გითხარით მაშინ თუ წავა ნახეთ ქართულინო თუ ქვეყანაში თუ გითხარით რომ წავა თუ დასავლეთი თუ ეს ორგანიზაციები რომლებიც არჩევნებს აკვირდებიან იტყვიან რომ ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი რომ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მხრიდან ადგილი აქვს ზალაუფლების უზურპაციას აქამდე მათ ეს არ უთქვამთ ამ შემთხვევაში სადაც არის ძალაუფლების უზურპაცია, სადაც ხელისუფლება, სადაც სახელმწიფო არის მიტაცებული, სადაც არ არის სამართალი იქ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, ეს სახელმწიფო ვარ ჩვენ, ჩვენ გვაქვს აჯანყების უფლება. აი ეს იცვლება, აქამდე ეს დასავლეთს არ უთქვამს. ამ გრძელვადიანმა მისიებმა ეს როლი უნდა შეასრულონ. თქვან, აი ხო, თქვენ მეც ესე ვიცი, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ისინი აფიქსირებენ იმ დარღვევებს, რომელსაც ადგილი აქვს უკვე 2 ოქტომბრამდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. საპარლამენტო არჩევნებზე გრძელვადიანი მისიები ჩვენ აქ არ ყოლია. იმიტომ რომ იყო COVID-ი, პანდემია იყო, ყველაზე ცუდი მომენტი იყო პანდემია. ვინ შექმნა ეს პანდემიური ცუდი მომენტი? ვინ შექმნა ეს ყველაფერი ქვეყანაში? არ იყო ასე მთელ მსოფლიოში. ჩვენთან ამ დროს იყო სხვანა, ჩვენთან პიკი იყო, რეალურად პიკი იყო. სხვანაც პიკი იყო. ამ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანა იყო ჩაკეტილი მაშინ, როდესაც 5 ინფიცირებული ყავდა სულ ქვეყანაში. დღეს როცა 80 ადამიანი გეუპება ყოველდღიურად ქვეყანა არის ზღია, ხო? ანუ რაღაცა ლოგიკა, ხო, რაღაცა ელემენტარული დაფიქრება მართებს საქართველოს მოქალაქეს, რომ დაინახოს, სად მოატყუეს და სად კიდევ რა უარესი გაუკეთეს, ხო? დასავლეთიც ამ შემთხვევაში გარწმუნებთ, რომ დღეს არის გაცილებით უფრო ფხიზელი. დასავლეთიც აცნობიერებს იმას, რომ თუ ახლა ქართულმა ოცნებამ ისევ მიიტაცა არჩევნები, ხო? აქ მარტო გაყალბებაზე არ არის, კიდევ ამბობ. გაყალბებასთან ერთად მნიშვნელოვანი არის ის ძალმომრეობა, რომელსაც აქვს ადგილი და ის მოსყიდვები, რომელსაც აქვს ადგილი არჩევნების დღემდე, არჩევნების დღესაც, მაგრამ ძირითადად არჩევნების დღემდე, ხო? ეს იცის დასავლეთს, მაგრამ თუ ეს მოხდა 2021-ში, 2024-მდე აქ ჩაბეტონდება ავტორიტარული სისტემა, ჩაბეტონდება ტოტალიტარული სისტემის ასე ვთქვათ, ნიშნები, საქართველო აცდება ევროპულ გზას, რაც უნდა დასავლეს დღეს საქართველოში არის შეინარჩუნოს საქართველო ევროპისთვის და საქართველოს შეუნარჩუნოს ევროპული მომავალი. ეს დღეს ასორზე ამას მათთვისაც პრინციპულია ეს არჩევნები და ერთგვარი ასეთი განწყობა რომ დასავლეთმა ნუ გვიყურა და დაინახა რომ არაფერი ჩვენ არ გვინდა არაფერი ჩვენგან არ გამოდის და იორგი მახსენაა ევროკავშირის დელეგაციის განცხადება და ამერიკის საელჩოს განცხადებაში პირდაპირ ეწერა რომ ამით აი რაც მოხდა პროკურორთან დაკავშირებით თქვენ არ გაქვთ სამართლიანი სასამართლო არ არსებობს თქვენთან მართსაჯულება რაც იმას ნიშნავს რომ თქვენთან პირდაპირ წერია ეს განცხადებაში თქვენ ვერ ატარებთ თავისუფალ სამართლიან დემოკრატიულ არჩევნებს და თქვენთან ვერ ჩამოვა ინვესტორი. იმიტომ რომ არ ჩამოვა ფულს თავისუფალ ფულს არ ჩადებს ადამიანი იქ, სადაც რომ გაუჭირდეს სიმართლეს ვერ იპოვის სასამართლოში. ეს ამერიკის საელჩოს განცხადებაშია. მსგავსი რამ საქართველოს 31 წლიან ისტორიაში არ ყოფილა. ამიტომ აბა მე ფაქტებზე დაყრდნობით ვამბობ ამას, რომ დასავლეთის ეს არჩევნები არის პრინციპული ისინი ძალიან კარგად აცნობიერებენ რადევს ამ შემთხვევაში სასწორზე. ადამიანებმა უნდა დაინახონ რა ხდება 2 ოქტომბრის მერე თუ ოცნება აგებს.
რომ ისინი უფრო მეტად ჩაერთონ ამ პროცესში და უფრო მეტად მოვიდნენ არჩევნებზე. დაუშვათ ვერა იყო ოცნება მომავალში. აი მერე რა ხდება? მოკლედ მითხარით და უნდა დავასრულოთ. ანუ ისე რო არ გამოვიდეს რომ ჩვენ დასავლეთზე ვიყო დამოკიდებული, ნამდვილად არა ვართ. დასავლეთი არის მხოლოდ ერთ-ერთი ფაქტორი. არჩევნების ბედი წდება ქვეყნის შიგნით და არჩევნების ბედი უნდა გადაწყვიტონ საქართველოს მოქალაქეებმა. Da, mă mesmis, nu am kitwis, asta e tot, rogor gitrat, cu textit, horom, opoziția și izleba vera herheb, stres, danahos, ganshove buli, alternativa, sakartolos, mokalakev. Gerti ars opoziția are, ars ertiani, ho, ce nu se v danac evre buli, opoziția cu absta, se v danac evre buli, opoziții, kadian, am. Arceunebze, scho, principiul și arcvicii, tu ai tragața, ra principiul, sagithebze, arcebos, tu ai tahmoba, opoziții, șignit, magretira, vicii, tu am opoziții, șignit, hoela tipis opoziția, șoris, arcebos, tahmoba, imazerom, aset, hoorebis, gagzeleba, arceizleba. E, șesadzlebeli, aset, criticul, arceunebze, roca, marta, zalian, nișnolovani, ragața, dev, sasorze, ho, srulia, da. საკმარისი აღმოჩნდეს ამომრჩევლისთვის, რომ მან უარი უთხრას ქართული ოცნების მართველობას. Მე რისი თქმა მინდა მოკლედ, ყველაფერი არის დამოკიდებული საქართველოს მოქალაქეზე, დამოკიდებული არის ქართველ ამომრჩევლებზე. Ისინი უნდა იყვნენ აქტიური, ისინი უნდა მივიდნენ საარჩევნო უბნებზე, მათ უნდა გააკეთონ არჩევანი. Დღეს არსებობს განსხვავებული არჩევანის გაკეთების საშუალება. Მესმის არ უნდა ვთქვათ ქართული ოცნება, არ უნდა ვთქვათ კიდევ ვთქვათ რომელიმე სხვა ოპოზიციური პარტია, მაგრამ არსებობს მესამე, მეოთხე, მეხუთე არჩევანი და შეუძლიათ მათ გააკეთონ ასეთი არჩევანი და რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, მათ უნდა დაიცვან საკუთარი ხმები. Ანუ როცა მოსახლეობას ეუბნები ისე რომ შენ აი უნდა მიხვიდე ხმამიცე, მერე შენი ხმები უნდა დაიცვა, აი ეს რა არის? ეს დემოკრატია სხვანაირად ხო არ მუშაობს? Ანუ შენ მომიწევს ისე მერე ქუჩაში გამოსვლა? მოქალაქეების არჩევანია. Არ არის აუცილებელი ქუჩაში გამოსვლა გახდეს საჭირო, ხო? Tu არჩევნების შედეგი იქნება ისეთი, რომ უბრალოდ შეუეხა, წარმოიდგინეთ, რომ მართლა 35%-ით არის დარჩენილი ქართული ოცნება. Დარწმუნებული ვარ, რომ ვერც კი გაბედავენ, რომ ის გააკეთონ, რაც გააკეთეს 2020 წელს ან გააკეთეს 2018 წელს. Მაგას ვერც გაბედავენ. Ვერც შეიძლება ვერც დავინახოთ ისე აორთქმნენ.